გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ მისტერ ნიკოლოზი, ნიკოლოზ ცინცაძე და დღეს მივდივართ კარფურში ვაიმე აქციაზე, იმიტომ რომ უნდა ვნახოთ მიმსგავსება არის თუ არა ვაატოსთან. მოკლედ, აი აქ ვარ, ჯერ კიდევ ცოტა საცობია, რადგან არ აუშავს და ეხლა მივალ თბილისი მოლში. აი ესე მივდივარ. აი მეგობრებო. აქ ადრე ვიყავით მე და მიკი მაუსი აქ. აქ მე და მიკი მაუსი ადრე ვიყავით. სუსუ ადრე 2011-ში დავიბადე. აი ისიც მაგთის მანქანა. სად დავინახეთ? მაგთის მანქანა. აი აქ ვართ ჯერ კიდევ. აი აქ წითელ შუქთან ვართ. აგერ მაგ ეს ტელეფონი რაღაც Samsung-ი A04 და აყენია ვატო. იმიტომ რომ ვატოს ფანი ვარ. აგერ ეს ტელეფონი გამიფუჭდა. დავარდა და სულ დედა მოუვიდა. ეს ტელეფონიც გამიფუჭდა, ეხა ნახეთ რო დავაჭერ რა მოხდება. ფანარი განაცდა. ვაიმე ეს მოვიდა. მეცადი გადაღება არ შეიძლება. ხო და კიდევ ერთი რახაც. აქაც ყოფილა კარფური, რა მაინც თბილისი მოის კარფურში მივდივარ. იქ წესით არ დამხვდება ვაიმეს ქალი. რადგან ეს ერთ და იგივე ტაქსებს შეხედეთ BYD და მიკროავტობუსები. ხო და რაც უნდა ქნა, რაც უნდა გამოიწეროთ ჩემი YouTube ახი, იმდენი არ იწერს ჩემ YouTube-ზე, რა ვიცი. შეიძლება გამოგვაკლდეს კიდეც, რადგან აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი YouTube და TikTok არხი. წავედით. აი აქ ვარ ოფიციალურად. ეს თოვლის პაპის ისახურავს, რადგან აი ეს ძალიან საოცრებაა. აი ზუსტად ნამდვილი თოვლის პაპა არის იმენა. თოვლის პაპა. მოდი შემომაც. აი ასეთია. ხო ხედავთ. აბა მოხსნათ ის წამით. ამას ვიყიდი. მაპატი დედა ჩემი ჩხუბობს. აი აქ ნაკაწრი დაეტყო, რადგან არ აუშავს. აი ასეთია. კარგით მეგობრებო. ეხლა მე დაგემშვიდობებით, აბა კარგად.